შევიძლია დაიწყო. კი. ხედავ. გამარჯობა. მე ვარ რევმატოლოგი ნინო ცისკარიშვილი. დღევანდელი ლაივი ორგანიზებულია კომპანია Art Pharma's მიერ, რისთვისაც მადლობა მინდა მათ მოვახსენო. ლაივის თემა პანდემია და რევმატული დაავადებები. რევმატოლოგია, ზოგადად რევმატოლოგია და პანდემია ბევრ ასპექტში გადაიკვეთა. განსაკუთრებულად, ვთქვათ, ყველანი ახალი გამოწვევის წინაშე, ახალი რეალობის წინაშე დავდექით, ბევრი რამე გადავაფასეთ. და, ბევრ, ვთქვათ, მკითხვაზე მოგვიწია პასუხის გაცემა. რამდენიმე მიმართულება იყო საინტერესო ამ პერიოდში ჩვენთვის. პირველი ეს არის იმუნოსუპრესიული პაციენტები, იმუნოსუპრესიული რევმატული პაციენტები, რომელთაც აქვთ ინფექციის მაღალი რისკი. მართალია ჩვენ გვქონდა, ვთქვათ, SARS-ის, MERS-ის გამოცდილება იმუნოსუპრესიულ პაციენტებში და ვთქვათ, აქ არ იყო, ვთქვათ, მაინდა-მაინც ნეგატიური სურათი. თუმცა, ვთქვათ, რეკომენდაცია იმის შესახებ, რომ პაციენტები განსაკუთრებული სიფრთხილე უნდა გამოეჩინათ, რა თქმა უნდა, ასეთი რეკომენდაცია, ვთქვათ, მივეცით. ასევე გადაიკვეთა, ვთქვათ, COVID-19-ის მკურნალობის საკითხი, ვთქვათ, COVID-19-ის მკურნალობისთვის გამოყენებული მედიკამენტებიდან ბევრი რევმატული ბევრი მედიკამენტი არის რევმატული. პირველი პლაქვენილი, რომელიც, ვთქვათ, ყველაზე უფრო ფართოდ იქნა გამოყენებული. ეს საკითხი დადგა იმიტომ, რომ ესეთი პირდაპირ ანტივირუსული მედიკამენტები ჯერჯერობით არ მოგვეპოვება, ის გამოც იმუნომოდულაციამ განსაკუთრებული, ვთქვათ, როლი შეიძინა და ერთ-ერთი ასეთი, ვთქვათ, აგენტი თეორიული არის პლაქვენილი. და იქიდან გამომდინარე, რომ პლაქვენილზე ბევრი საუბარი დაიწყო პანდემიის პერიოდში. ითქვა ბევრი ნეგატიურიც, რამაც რევმატული პაციენტების ადჰერენტობის პრობლემა გააჩინა. იყო დიდი აქცენტი გაკეთებული, ვთქვათ, პლაქვენილის კარდიოტოქსიკურ ეფექტზე. თუმცა მინდა პაციენტების გასაგონად ვთქვა, რომ ეს არის პრეპარატი, რომელიც 50 წელზე მეტი არის ბაზარზე და ჩვენ არ ველოდებით სიურპრიზებს პლაქვენილისგან. კარდიოტოქსიკური ეფექტი ჩვეულებრივ კლინიკურ პრაქტიკაში არის ძალიან იშვიათი, ისიც იმ შემთხვევაში, თუ წამალი გამოიყენება სხვა, ვთქვათ, მედიკამენტებთან ერთად, რომელიც ასევე იწვევს რითმის დარღვევას. და ასევე ძალიან განსხვავდება ის დოზა, ვთქვათ, რომელიც ჩვეულებრივ კლინიკურ პრაქტიკაში გამოიყენება რევმატოლოგიაში იმ დოზისაგან, რომელიც გამოიყენება COVID-19-ის მკურნალობაში. და ვფიქრობ, უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ ვთქვათ, ვირუსს აქვს თვითონ ვირუს ინდუცირებული დაზიანებაც, ვთქვათ, შესაძლებელია ყოფილიყო, ვთქვათ, მიოკარდიუმისა. ამიტომ, ვთქვათ, აი ეს მომენტი შიში წამლისა, რომელიც გაუჩნდათ რევმატულ პაციენტებს, მე ვფიქრობ, უნდა, ვთქვათ, ყველამ ერთად გადავლახოთ, იმიტომ რომ ბევრი სისტემური დაავადების შემთხვევაში, ვთქვათ, პირველ რიგში სისტემური წითელი მგლურა,
შოგრენის სინდრომი და ასე შემდეგ, პრაქტიკულად პლაქვენილი წარმოადგენს მკურნალობის ქვაკუთხედს. ამიტომ მინდა ყველა ჩემი პაციენტის გასაგებად, ყველა რევმატული პაციენტის გასაგებად ვთქვა, რომ მათ არ შეწყვიტონ არამც და არამც პლაქვენილის მიღება იმ ნეგატიური ინფორმაციის ფონზე, რასაც ისმენენ, განაგრძნო მკურნალობა და ასევე მინდა აქვე გავაფრთხილო, რომ პლაქვენილი იმ დოზით, რა დოზითაც რევმატული ჩვენების გამო იღებენ, მათ არიცავთ თქვათ COVID-19-ისაგან, თუმცა ასევე ისიც გასათვალისწინებელია, თქვათ სხვა პრეპარატებისგან განსხვავებით, პლაქვენილზე მყოფი პაციენტების რისკი პლაქვენილზე მყოფი პაციენტების თქვათ რისკი არ არის გაზრდილი. ეს რაც თქვათ შეეხებოდა პლაქვენილს, სიმციმი დაიწყო ოღონდ ეკრანმა. და რაც მინდოდა რომ აუცილებლად მეთქვა, ასევე არის თქვათ პრობლემები სხვა მედიკამენტებთან დაკავშირებით, როგორიც არის თქვათ მეტოტრექსატი, როგორიც არის ლეფლონომიდი, როგორიც არის აზათიოპრინი, რომელიც ჩვეულებრივ რევმატულ კლინიკურ პრაქტიკაში ფართოდ გამოიყენება. და ასევე ბიოლოგიური თერაპია, ტოცილიზუმაბი, რიტუქსიმაბი, TNF-alpha-ს ინჰიბიტორები, არამც და არამც ასეთმა პაციენტებმა რევმატოლოგისგან დამოუკიდებლად არ გადაწყვიტოთ, რომ მკურნალობა შეაჩეროთ. თქვენი რისკი გაზრდილია იმ პაციენტებთან შედარებით, რომლებიც ამ წამლებს არ იღებენ, ამიტომ თქვენ ზედმიწევნით ზუსტად უნდა შეასრულოთ ის რეკომენდაციები, რომლებიც პრინციპში ყველამ ვიცით და რომლებიც სადღეისოდ არსებობს, როგორიც არის თქვათ სოციალური დისტანცირება, თქვათ ხელების დაბანა და ასე შემდეგ. და თქვათ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ დაგიდასტურდებათ COVID-19, მხოლოდ ამ შემთხვევაში, თქვათ რევმატოლოგთან შეთანხმებით შეიძლება თქვათ მოხდეს საუბარი, თქვათ მკურნალობის კორეგირებაზე. ასევე ძალიან საინტერესოა ეს მეორე მიმართულება, ასევე ვთქვათ COVID-19-ის მკურნალობა რევმატული პრეპარატებით. ტოცილიზუმაბი, რომელიც ასევე წარმატებით გამოიყენება, ფართოდ გამოიყენება რევმატოლოგიაში და წარმატებით გამოიყენება, ვთქვათ, COVID-19-ის მკურნალობაში, იმ ჭარბი, ვთქვათ, ანთებითი პასუხის სამკურნალოდ, რომელსაც ციტოკინური შტორმი ვეძახით და პრინციპში ყველასათვის ცნობილია. და პრინციპში დაახლოებით ციტოკინური შტორმის ანალოგი, მაკროფაგების აქტივაციის სინდრომი, ვთქვათ, ასევე, ვთქვათ, წარმატებით შეიძლება იყოს, ვთქვათ, ნამკურნალები ტოცილიზუმაბით და ამიტომ აი ამ საკითხებში ალბათ საინტერესო იქნება მთელი მსოფლიოს მასშტაბით რევმატოლოგების აზრი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ამ წამლების გამოყენების დიდი გამოცდილება ჩვეულებრივ კლინიკურ პრაქტიკაში და ამიტომ ვიცით, ვთქვათ, როგორ სწორად ვმართოთ, ვთქვათ, არა მხოლოდ პაციენტი, არამედ ასეთი მკურნალობა. ეს პრინციპში არის ის ძირითადი საკითხები, რაც მინდოდა მეთქვა პანდემიასთან დაკავშირებით. და ეხლა ალბათ იქნება კითხვები, რომლებსაც ვუპასუხებ. ოღონდ ამ კითხვებს ვერ ვხედავ.
24 წელია ქალბატონი კითხულობს, რომ 24 წელია მაქვს რა გაქვთ ოღონდ რევმატოიდული ართრიტი და ამ პერიოდში მკურნალობ, თქვენთან მოსვლა ვერ მოვახერხეთ, ძალიან გთხოვთ დამნიშნოთ ნორმალური მედიკამენტი, ახლა ვიღებ მარტო დიკლოდენს გამაყურჩებლებს, რაც რისებონს კვირაში ერთხელ. რევმატოიდული ართრიტის შემთხვევაში ზოგადად არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო საშუალებები არის სიმპტომური საშუალებები. არის ართრიტები, სადაც არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო საშუალებები პრაქტიკულად მოდიფიცირებას აკეთებს, ვთქვათ, დაავადებისა, როგორიც არის სერონეგატიური სპონდილური ართრიტები, განსაკუთრებით მათი ცენტრალური ფორმები. ამიტომ, როცა ერთ, ვთქვათ, პაციენტს უპასუხებ კონკრეტული დიაგნოზის მქონეს, არ მინდა ესე გაიგოთ, რომ განზოგადდეს და დაუშვათ ჩათვალოთ, რომ ეხება ყველა სხვა დიაგნოზის მქონე პაციენტს. ცოტა საფრთხილოა ამ კუთხით აი ესეთი, ვთქვათ, აუდიტორიის წინაშე გამოსვლა. რევმატოიდული ართრიტის შემთხვევაში არასტეროიდები არის მხოლოდ სიმპტომის მამოდიფიცირებელი მედიკამენტები. შესაბამისად, თუ თქვენ გაქვთ, თუ თქვენ იცით, რომ ეს არის რევმატოიდული ართრიტი, ჯობია თუ არ არის, ვთქვათ, რაიმე სერიოზული წინააღმდეგჩვენება, ან ვთქვათ, არ არის მოლოდინი, რომ რომელიმე პარამეტრი ნორმალიზდეს და შემდეგ, ვთქვათ, დავიწყოთ მკურნალობა, აუცილებლად, ვთქვათ, საჭირო იქნება ჩართვა ისეთი, ვთქვათ, ეგრეთ წოდებული მამოდიფიცირებელი მედიკამენტებისა, რომლებიც უზრუნველყოფენ, ვთქვათ, რევმატოიდული ართრიტის მართვას და, ვთქვათ, თქვენი მდგომარეობის გაუმჯობესებას. ალბათ ესეც არ იქნება, რამდენად მისაღები იქნება, ვთქვათ, ამ სიტუაციაში, ვთქვათ, ბევრი ბაზისური ეგრეთ წოდებული მამოდიფიცირებელი მედიკამენტია, რომელიც გამოიყენება რევმატოიდული ართრიტის დროს და ეს არ არის ზეპირად დასანიშნი მკურნალობა, იმიტომ რომ წამლებს აქვთ, გარდა იმისა, რომ აქვს, ვთქვათ, აქვთ თერაპიული, ვთქვათ, ეფექტი და ისინი, ვთქვათ, კარგად მოქმედებენ დაავადებაზე, მათ აქვთ გვერდითი მოვლენებიც, რომლებიც აუცილებლად უნდა იქნან გათვალისწინებული მკურნალობის დანიშვნისას, არჩევისას, შერჩევისას თქვენთვის და მკურნალობა უნდა იყოს თქვენზე აბსოლუტურად მორგებული, ამიტომ გამიჭირდება, რომ ესე, ვთქვათ, აქედან გირჩიოთ რამე. ქალბატონი მაია ისევე მკითხულობს, რომ მკურნალობდით ჰომეოპათთან. კი ბატონო, გასაგებია, უბრალოდ მე, ვთქვათ, ვთქვათ, მიმართულებით გირჩევთ, რა მიმართულებითაც, ვთქვათ, ვთვლი, რომ არის სწორი. ამიტომ თუ თქვენ გაქვთ დადასტურებული რევმატოიდული ართრიტი, თქვენ უნდა მიიღოთ, ვთქვათ, მკურნალობა იმ, ვთქვათ, რეკომენდაციებით, რომლებიც დღეისათვის არსებობს და ეს მკურნალობა არ ინიშნება ასე ზეპირად, თქვენ გჭირდებათ, ვთქვათ, ანალიზების გაკეთება, თუნდაც თქვენ გჭირდებათ ზოგიერთი ინფექციის გამორიცხვა, რომელიც ლატენტურად ჩუმად შეიძლება მიმდინარეობდეს და მხოლოდ შემდეგ, ვთქვათ, დაგენიშნებათ მკურნალობა. ამიტომ სამწუხაროდ, გარდა იმისა, რომ, ვთქვათ, არასტეროიდით შეიძლება გაიყუჩოთ ტკივილი, აი ამ რეჟიმში გამიჭირდება, რომ რამე გირჩიოთ. მოგესალმებით, ვარ ორსულად, მაქვს დანიშნული პლაქვენილი, მაინტერესებს, რამდენად შეიძლება ორსულობაში, მე მგონი ესე იყო, ჩავხურავ, ვეღარ ვაგრძელებ ამ იმას, ორსულობაში ამ წამლის მიღება, სავარაუდოდ.
კი ბატონო, აუცილებლად თუ თქვა პლაქვენილი ორსულობისას ინიშნება, არ წყდება, პაციენტებმა უნდა გაითვალისწინონ ესეთი რამე, რა იქნება, ყოველთვის დადეთ სასწორის ერთ პინაზე აქტიური დაავადება და რა ზიანი შეიძლება მოიტანოს, თქვა, აქტიურმა დაავადებამ თქვენთვის, ნაყოფისთვის და მეორე პინაზე დევს, თქვა, ის შესაძლოგვერდითი მოვლენები, თქვა, რაც შეიძლება, ნებისმიერ შემთხვევაში მხოლოდ ორსულობას ეს არ ეხება, რაც შეიძლება იყოს, თქვა, წამლის ფონზე. და პლაქვენილის შემთხვევაში ცალსახად, თქვა, უნდა გაგრძელდეს ორსულობის პერიოდში, ამიტომ არანაირად არ შეყომდეთ. კარგი ბატონო. ქალბატონო მაია, კი ბატონო, inbox-ში აუცილებლად მოგწერთ. ქალბატონო, ეს იგივე ვერ ვხედავ ამ კითხვებს და რა ხდება, ვერ გავიგე. მაქვს დიაბეტი, ართროზი, ოსტეოქონდროზი და რას მირჩევთო? კი ბატონო. როგორც ყველა პაციენტს ართროზით, თქვენს გირჩევთ იგივეს. ეს არის ყველა იმ ნეგატიური, ვთქვათ, რისკის ფაქტორის შეცვლა, მოდიფიცირება, რაც შეიძლება ცუდად მოქმედებდეს ართროზზე. ძირითადად ეს არის ჭარბი წონა, ეს არის, ვთქვათ, ფიზიკური დატვირთვა, არასწორი და ეს არის ასევე ფეხსაცმელი, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ართროზის დროს, წონის მატარებელი სახსრების, ვთქვათ, პრობლემის დროს. ამიტომ, ვთქვათ, ეცადეთ, თუ თქვენ მაგალითად მუხლების, მენჯბარძაყების, ვთქვათ, სახსრების პრობლემა გაქვთ და ართროზს, ვთქვათ, ამას ეძახით, ეცადეთ, ვთქვათ, იხმაროთ ესეთი სწორად შერჩეული ფეხსაცმელი, ვთქვათ, ბოტასებით იაროთ, 3-დან 5 სანტიმეტრამდე ქუსლით ფეხსაცმელით იაროთ, ოპტიმიზაცია დატვირთვისა, ვთქვათ, თუ ადრე, აი, იცით როგორ შეზღუდეთ, ვთქვათ, მაგალითად შოპინგზე დადიოდით 3 საათი. ეხლა ჯობს რომ წახვიდეთ 3-ჯერ თითო საათით, ანუ აი ეს არის დატვირთვის ოპტიმიზაცია, ვთქვათ, წონის მატარებელი სახსრის პრობლემის დროს. დიდხანს, ვთქვათ, ნუ დაიტვირთებით. სხვა მხრივ და დანარჩენი სიმპტომურად. ზუსტი დიაგნოზი არ მაქვს, მაგრამ ვეჭობ გონართროზე, მტკივა მუხლი, უფრო დატვირთვაზე, მესმის კაცუნი და ხრაშუნი ორივე მუხლიდან. 40 წლიდან მაქვს მენოპაუზა, რაც შეიძლება მივიღო პროფილაქტიკის მიზნით, სახსრის მკვლევარი ისეთი, რომ კუჭნაწყალი არ გამიღიზიანოს, ქრონიკული კოლიტი მაქვსო. კი ბატონო. პირველი რომ გაქვთ ეჭვი გონართროზე, რასაც თქვენ ბრძანებთ, რომ უფრო დატვირთვისას გტკივათ მუხლი, ალბათ მეტად სტარტულიც არის თქვენი ტკივილი, ანუ წამოდგომისას უფრო მეტად გტკივათ, ვთქვათ, კაცუნი, ხრაშუნი გესმით მუხლებიდან, დიახ ბატონო, მეც გეთანხმებით, რომ გავს ეს ყველაფერი, ვთქვათ, გონართროს, თუმცა ჯობია, რომ ჩვენი, ვთქვათ, ესეთი კლინიკური ეჭვი გამყარდეს, ვთქვათ, თქვენი ექიმთან ვიზიტით და გირჩევთ, იცით რა, მოდით ასე ვთქვათ, როდესაც საქმე ეხება მწვრილი სახსრების ართროზს, კი ბატონო, ტევნების ართროზი მაგალითად, კი ბატონო, ვთქვათ, ხონდროპროტექცია შეიძლება რომ ვთქვათ, მოვსინჯოთ, რატომაც არა, მაგრამ თქვენ გაქვთ მსხვილი სახსრის პრობლემა. ამიტომ ერთადერთი სწორი გზა პროფილაქტიკისა. ეს არის კიდევ ერთხელ აი რაც ვთქვათ, წინა ქალბატონს ვურჩიე, ეს არის დატვირთვის ოპტიმიზაცია, ეს არის წონის კორექცია, სწორად შერჩეული ფეხსაცმელი და წინაზე დამავიწყოთ, თქვენ დაგიმატებთ, ეს არის ვარჯიში. ძალიან მნიშვნელოვანია ვარჯიში, ვთქვათ, ესეთი ნელი, თანაზომიერი, მდოვრე ვარჯიშები, რომლებიც კუნთის ტონუსს გაზრდიან და დატვირთვას კუნთიდან გადაიტანენ სახსარზე. და პირიქით სახსრიდან გადაიტანენ კუნთზე და ვთქვათ, აი ამ ყველა ღონისძიებასთან
მკურნალობების კომბინაციით, ვთქვათ, შეიძლება პროფილაქტიკა მოახდინოთ. მოგესალმებით ქალბატონო ნინო, ხშირი ამ მდგომარეობა, როდესაც პაციენტი ვერ მიმართავს რევმატოლოგს, არასტეროიდებით ხანგრძლივი უშედეგო მკურნალობის და სტეროიდებით უკუჩვენების დროს, დიაბეტი, ოსტეოპოროზი, პირველად ჯანდაცვის სკოლაში ოჯახის ექიმს შეუძლია თუ არა დაიწყოს მეტოტრექსატი. პირველად ჯანდაცვის ესე იცით კანონის დონეზე სიმართლე გითხრათ ვერ გიპასუხებთ ახლა როგორ არის ეს ჩვენთან დარეგულირებული გამიჭირდება მაგრამ თუ პირველად ჯანდაცვის რგოლის ექიმი დარწმუნებულია აქ რატომ არის საჭირო სპეციალისტთან ერთი ვიზიტი მაინც იმაში რომ დარწმუნდეთ დიაგნოზში და ვთქვათ იცით როგორ არის სახსრების ტკივილი თუნდაც მაგალითად რევმატოიდული ართრიტი აი ვიღოთ ესეთი პროტოტიპი ქრონიკული აუტოიმუნური ართრიტისა რევმატოიდული ართრიტი დებიუტი აი ესეთი რა თქმა უნდა აბსოლუტურად განსხვავებულია სხვა პაციენტ შორის მაგრამ შეიძლება იყოს მაგალითად აი ესეთი მეტად დილის საათებში ვთქვათ მტევნების წვრილი სახსრების ტკივილი შეიძლება იყოს იოლის შეშუპება ვთქვათ თუ რაღაცა პალინდრომია ვთქვათ ეს შეიძლება იყოს ესეთი არამყარი და გარდამავალი სახსროვანი სინდრომი შეიძლება იყოს ერთი მუხლი იგივე სურათი შეიძლება ვთქვათ მოგცეს აი პოლიოსტეოართროზმა განსაკუთრებით ეროზიული ართროზი როცა არის დებიუტში ამიტომ აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ სწორად იქნას, ანუ ამაში არის, ვთქვათ, აზრი სპეციალისტის ვიზიტის, აქ არის დიაგნოზის დაზუსტება საჭირო იმისათვის, რომ ისეთი სერიოზული მკურნალობის ინიცირება მოხდეს, როგორც არის მეტოტრექსატი. და მას შემდეგ, რაც ვთქვათ, დიაგნოზი არის დადასტურებული მეტოტრექსატის აბსოლუტური საჭიროება არის გამოკვეთილი, კი ბატონო, რატომაც არა და როგორც წესი, ვთქვათ, სპეციალისტი იძლევა კიდევაც იმ რეკომენდაციებს, ვთქვათ, მონიტორინგი მკურნალობისა, ხო, როგორ უნდა განხორციელდეს, რა აშუალედებით თქვენ და რა ანალიზები უნდა გააკეთოთ. ამიტომ კი ბატონო, და ასევე არ დაგავიწყდეთ, იგივე პროტოტიპი რევმატოიდული ართრიტი, იცით რა, არ გაუშვათ ხოლმე შანსი, რომ იყოთ კარგად. ანუ ყველა დაავადებას აქვს თავისი მართვის წესი. მაგალითად, რევმატოიდული ართრიტის მართვის წესი ეს არის მკაცრი კონტროლის წესი. და ყოველთვის, როდესაც ვიწყებთ დაავადების მკურნალობას, უნდა ვიცოდეთ, რა გვაქვს ამოცანა. სადამდე ვაპირებთ მისვლას და რევმატოიდული ართრიტის დროს მაგალითად ეს სხვადასხვა კომპოზიტური ინდექსი ეს არის რამდენიმე პარამეტრისაგან შემდგარი ვთქვათ ინდექსი რომელიც უფრო ობიექტურ შთაბეჭდილებას გვაძლევს პაციენტის მდგომარეობაზე. ამიტომ რევმატოლოგი რას აკეთებს, როცა თქვენ ვიზიტზე მიდიხართ პირველი ის ამოწმებს რამდენად საკმარისია ის მკურნალობა რომელსაც გაძლევთ და რამდენად ოპტიმალურია მკურნალობა. ეს ერთი. თუ აქვს ვთქვათ, თუ ეს შეუძლია რომ გააკეთოს ოჯახის ექიმმა, რატომაც არა. კი ბატონო, შეიძლება რომ გააკეთეს და მეორე პარამეტრი ეს არის უსაფრთხოება. ანუ რევმატოლოგმა უნდა უზრუნველყოს თქვენი მკურნალობის უსაფრთხოება. შესაბამისად, არაფერი საწინააღმდეგო იმისა, რომ ვთქვათ პირველადმა ჯანდაცვამ ეს გააკეთოს არ მაქვს, თუმცა ალბათ ვთქვათ გარკვეული მზაობა თვითონ ექიმისაგან იქნება საჭირო. 34 წლის მამაკაც აწუხებს ბეხტერევის დაავადება და იღებს ემბრელს. როდის უნდა შეწყვიტოს მკურნალობა? როდის უნდა შეწყვიტოს მკურნალობა? ესეც ძალიან არაცალსახა საკითხია. ზოგადად ვთქვათ რეკომენდაცია იმის შესახებ, რადგან ჩვენ მივედით ემბრელამდე, რადგან პაციენტს სჭირდება ბიოლოგიური თერაპია, ესე იგი მას აქვს ამისი აბსოლუტური ჩვენება. და მისი დაავადება ვერ იქნა ნამართი, ვთქვათ, პირველი რიგის მედიკამენტებით. ანუ ჩვენ გვაქვს მოცემულობა, რომ ქრონიკული დაავადება და როდემდე უნდა ვუმკურნალოთ მას.
ბოლო რეალურად ეს არის 2019 წლის დეკემბრის პროტოკოლი და რომელიც ამბობს, რომ მკურნალობა არ უნდა შეწყდეს, მხოლოდ ხანგრძლივი რამდენიმე წლიანი რემისიის, ანუ აბსოლუტურად კონტროლირებული დაავადების შემთხვევაში შეიძლება პაციენტმა და ექიმმა ისაუბრონ, პაციენტს აეხსნება იმის შესახებ, რომ ვთქვათ, მკურნალობის შეწყვეტას ბოლომდე ამ რისკის მინიმიზაცია ვერ მოხდება და შეიძლება ვთქვათ, მაინც მოყვეს გამწვავება და ექიმი და პაციენტი ესე დავარქვათ ამას გონივრული მცდელობა მკურნალობის შეწყვეტისა. თუ ეს გონივრული მცდელობა ამართლებს და ინარჩუნებთ უწამლო რემისიას, ხომ კარგი, შესანიშნავი თუ არა მკურნალობა ვთქვათ ისევე უნდა აღადგინოთ. კის ოსტეოქონდროზი და კისრის მალები გაუსაძლისად ტკივათ რას გირჩევთ? აქაც ძალიან მინდა რომ ესე ვთქვათ დისტანციურად რამე გირჩიოთ, მაგრამ უკიდურესად ძნელია, იმიტომ რომ მე ბალანსი უნდა დავიცვათ, ჩემი რჩევა თქვენთვის არ უნდა იყოს ზიანის მომტანი. ამიტომ გირჩევთ, რომ ეს ის შემთხვევა, როდესაც აუცილებლად პირველადი რგოლი ჯანდაცვისა მიმართეთ პოლიკლინიკას, თუნდაც საცხოვრებელი ადგილის მიხედვით, ექიმი ვთქვათ, შეგაფასებთ და გადაწყვეტავს, როგორ უნდა მოიქცეთ. მანამდე ადგილობრივად შეგიძლიათ, რომ სხვადასხვა არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო საშუალებების მალამოები, ხა არ ჩამოვთვლით თქო სავაჭრო სახელწოდებებს, ესენი შეგიძლიათ, რომ ადგილობრივად შეიზილოთ. D-ვიტამინი კი რას გვეტყვით D-ვიტამინზეო? ყველაფერს კარგს, რატომაც არა D-ვიტამინი შესანიშნავია, განსაკუთრებით ტრენდულია D-ვიტამინი ბოლო პერიოდში. ასევე პანდემიასთან დაკავშირებით იქიდან გამომდინარე, რომ ესეთი მზის ექსპოზიცია სხივებისა ნაკლებად გვაქვს და ამიტომ, რა თქმა უნდა, ვთქვა D-ვიტამინი არის აქტუალური, ასევე მინდა ვთქვა, რომ ბევრ ვთქვათ აი ესეთი რევმატულ დაავადებაზე ახდენს, ანთებით რევმატულ დაავადებაზე ახდენს ვთქვათ დადებით გავლენას და ამიტომ რაღაცა პატარა თავის როლს აქ ასევე ასევე მასშობა, რა ქვია, ასრულებს, მაგრამ ერთი თხოვნა მინდა ვთქვათ, ესეთი ჩემს პაციენტებთანაც, კოლეგებთანაც და ასე შემდეგ, D-ვიტამინი კი ბატონო, რა თქმა უნდა, არის დაკავშირებული ვთქვათ იქ კუნთის ტკივილთან და ასე შემდეგ, თუმცა უკიდურესად იშვიათია თუ არ არის მძიმე ვთქვათ, დეფიციტი, აი ესეთი სიმპტომატიკა. ამიტომ მოდით ესე ვთქვათ, აპრიორი D-ვიტამინის დეფიციტად ჩათვლა ვთქვათ, თუნდაც მიალგიისა, არა ბატონო, გონივრულ ფარგლებში ჩავატაროთ კვლევები და დავrწმუნდეთ, რომ სხვა მეტი ალტერნატიული მიზეზი არ გვაქვს და აი მხოლოდ ამ შემთხვევაში ჩავთვალოთ ვთქვათ D-ვიტამინით გამოწვეულად მდგომარეობა. მოგესალმებით, მაქვს წელის ტკივილი, მიძლიერდება დილას, მიჭირს წოლა, იძულებული ვარ ავდგე, ხშირად ვიღებ დიკლოფენაკს, იქნებ მირჩიოთ, რა გამოკვლევა ჩავიტარო, მადლობა. აქაც ვთქვათ, რევმატოლოგი ვარ, ჩვენ ვართ ანთების ექიმები. ძირითადად ანთების ექიმები. და ამიტომ მაინც რევმატული კუთხით, ვთქვათ, მე რა მომხვდა როგორც რევმატოლოგს ყურში. ის რომ თქვენი ტკივილი დილის საათებში ძლიერდება. წელის ტკივილი, ანუ ჩვენ რამდენიმე წითელი დროშა გვაქვს რევმატოლოგიაში და რამდენიმე ვთქვათ საკითხია, რომელიც ვთქვათ დროულ რეაგირებას საჭიროებს. ეს არის წელის ტკივილი, რომელიც უარესდება მოსვენებულ მდგომარეობაში და უმჯობესდება მოძრაობისას. ეს არის ეგრეთ წოდებული ანთებითი რიტმის წელის ტკივილი. ასეთი ტკივილი თავის ვთქვათ პიკს აღწევს ღამის მეორე ნახევარში გამთენიისას და ამიტომ ამ შემთხვევაშიც ვთქვათ მაინც გირჩევთ რომ ერთი კონსულტაცია ექიმის აიღოთ და სწორად ინტერპრეტირდეს თქვენი ტკივილი, თუ ანთებითი ვთქვათ მიზეზი გამოირიცხება, ვთქვათ
ну ამ შემთხვევაში იქ იქნება ვარჯიში, იქნება ვერტიკალური დატვირთვის შეზღუდვა, იქნება ვთქვათ სიმძიმის არაწევა, წონის ოპტიმიზაცია და ასე და გამწვავებების დროს ვთქვათ სხვა მედიკამენტი, რომელსაც ასევე თქვენი ექიმი შეგირჩევთ და აქაც აი იცით როგორ თქვენ უნდა იცოდეთ, როდესაც აი ესეთი წელის ტკივილები გაწუხებთ, კონკრეტული გამწვავებები, ვთქვათ რა წამლით შეიძლება რომ მოახდინოთ მათი კუპირება, ესეც მნიშვნელოვანია. ქალბატონ ნინო, ჩემს ახლობას დაუდგინდაო რევმატოიდული ართრიტიო, იქ დაუნიშნეს მეტოტრექსატი, თუმცა თურქეთში ბიოლოგიური თერაპიის დაწყება ურჩიეს და როგორც უთხრეს, ეს უფრო ეფექტურიაო და უსაფრთხო. მკურნალობა ჯერ არ დაუწყეთ, თქვენ რას გვირჩევდით? ყველაფერს რიგითობის დაცვას გირჩევდით. რიგითობის დაცვას გირჩევდით. მე არ ვიცი, ვთქვათ, ხანდახან არის რომ კონკრეტული აქ დაუნიშნეს მეტოტრექსატი, თუმცა თურქეთში, ანუ ხო, მე დამაინტერესებს, ვთქვათ, მეტოტრექსატის დანიშვნიდან რამდენ ხანში წავიდა პაციენტი თურქეთში. მეტოტრექსატი არის ნელი მოქმედების წამალი, ამიტომ ერთ და ორ კვირაში და ამის შესახებ თქვენ ინსტრუქტორი, ანუ ინფორმირებული უნდა იყოთ. ერთ და ორ კვირაში მეტოტრექსატის კონკრეტული დოზისგან არ ველოდებით ვთქვათ, რაღაცა განსაკუთრებულ ეფექტს. ამიტომ ვთქვათ და გადახედვა აი მჭიდრო კონტროლის სქემით, ანუ საშუალოდ ხდება 2-4 კვირაში ერთხელ, რამდენად ოპტიმალურია მიმდინარე დოზა და ხდება დოზის აპტიტრაცია, თანდათან ვზრდით დოზას და თუ ვთქვათ ეს უკვე იყო გაკეთებული და კოლეგებმა ნახეს მიუხედავად ვთქვათ იმისა, რომ პაციენტი გონივრული დროით იღებდა მეტოტრექსატის გონივრულ დოზას და მიუხედავად ამისა, მისი მდგომარეობა არ იყო დამაკმაყოფილებელი, ამ შემთხვევაში აუცილებლად, რა თქმა უნდა, ბიოლოგიური თერაპია არის სწორი გადაწყვეტილება. გამარჯობათ, ქალბატონო ნინო, მაქვს მუხლების და ქუსლების ძლიერი ტკივილი, განსაკუთრებით ღამით. ქუსლები მისივდება და მიწითლდება, სანამ ექიმთან მივალ. რითი შემიძლია ვიმკურნალოთ ადგილობრივად შეგიძლიათ რომ თქვათ ესეთი ანთების საწინააღმდეგო გელები იხმაროთ, ასევე შეიძლება იხმაროთ სპეციალური ესეთი ქუსლ ქვეშ რბილი ჩასაფენები, რომლებიც თქვათ ანუ აი ესეთი მექანიკურ გაღიზიანებას ქუსლებისა თავიდან აგარიდებთ და სხვა შემთხვევაში თქვენც გირჩევთ რომ ექიმის კონსულტაცია ჩაიტაროთ. ქალბატონო ნინო, მოგესალმებით, თქვენი პაციენტი ვარ, ვიკეთებთ 1 წელია, ჩემ პაციენტს უნდა უპასუხო ხალხმა. ვიკეთებ 1 წელია 15 მილიგრამიდან პრედნიზოლოს სვამ, ერთი აბუკეთისათვა, პრედნიზოლის დოზა ხომ არ უნდა შემცირდეს, ვერ ვახერხებ კლინიკაში მოსვლას. ასევე მაინტერესებს რა ხანგრძლივობით უნდა გავაკეთო მეტოტრექსატი. ხო, აქ კლინიკური გადაწყვეტილება გვაქვს, როგორც ჩანს მე და თქვენ მისაღები, აუცილებლად ვთქვათ, მე გეგმიურ ვიზიტზე მეყოლებოდით დაბარებული, აქ საინტერესოა მე რატო ვერ ვახერხებ აპტიტრაციას მეტოტრექსატისა, იმიტომ რომ 15 მილიგრამი არ არის ის მაქსიმალური დოზა, რომლითაც ვთქვათ, რომლის შორსაც მე არ შემიძლია წავიდე 25 მილიგრამამდე კვირაში, ვთქვათ, შეიძლება მეტოტრექსატის დოზა გაიტიტროს საჭიროების შემთხვევაში, მაგრამ ხანდახან 15 მილიგრამი შეიძლება იყოს ის მაქსიმალური ტოლერანტული დოზა, რომლის ზემოთაც ვერ გავზრდით. ამიტომ ამ შემთხვევაში მე შეიძლება დამჭირდეს მხარდაჭერა უკვე სხვა ანთების საწინააღმდეგო მედიკამენტისა. მაგალითად, როგორიც არის, ვთქვათ, ამ შემთხვევაში პრედნიზოლონი, მეთილპრედნიზოლონი და ასე შემდეგ. ვთქვათ, აქ კლინიკური გადაწყვეტილება გვაქვს მისაღები, თქვენი სახსრები, ვთქვათ, გეცოდინებათ, როგორც ვთქვათ, ვაფასებთ ხოლმე, უნდა შევაფასოთ, გავაკეთოთ, ვთქვათ, რამდენიმე ანალიზი და თუ თქვენი, ვთქვათ, დაავადების აქტივობის კომპოზიტური ინდექსი მიუთითებს, რომ მდგომარეობა კარგია, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გონივრული მცდელობა სტეროიდის ამოღებისა მე და თქვენ გვექნება. ასევე მინდა, ვთქვათ,
პაციენტების, კოლეგების ვთქვათ, საყურადღებოდ ყოველთვის არის პაციენტის წინა გამოცდილება, ვთქვათ, საინტერესო და ამას უნდა განსაკუთრებული ყურადღება მიექცეს. ანუ ვთქვათ, წინამორბედი მკურნალობის შემთხვევაში, ვთქვათ, როგორ იყო პაციენტი თავს როგორ გრძნობდა სხვა მედიკამენტზე და ვთქვათ, ესეც შეიძლება, ვთქვათ, ამ გადაწყვეტილების საფუძველი ყოფილიყო. არ დაუწყია მიღება არაფრის, ისე წავიდა დიაგნოზის გადასამოწმებლად. მაშინ ეს მე ისე ვხვდები, რომ წინა ისტორიიდან არის გაგრძელება და კი ბატონო, მე გირჩევთ, რომ სცადოთ მეტოტრექსატი, თუ მეტოტრექსატი თქვენთვის პირველი არ გიცდიათ და თქვათ არის თქვენზე მორგებული, სცადეთ მეტოტრექსატი და ძალიან თუ არ არის, მოდით ესე ვთქვათ, დაგვიანებული შემთხვევა, თუ არ არის ძალიან დიდ დრო გასული სიმპტომების დაწყებიდან, შანსი იმისა, რომ თქვენ უპასუხოთ მეტოტრექსატს არის ძალიან დიდი. ამიტომ ერთი რჩევა, აი ამ ფიქრში, ამ ვთქვათ, რომ ვის დაუჯერო, როგორ სწორად მოვიქცე, ხშირად იკარგება დრო და ჩვენ გავდივართ იმ თერაპიული ფანჯრის მიღმა, როდესაც ყველაზე მეტი არის, ვთქვათ, ეფექტი, ყველაზე მეტი შანსია თუნდაც უწამლო რემისიის მიღებისა. ანუ ძნელი სათქმელიც კი ახლა რევმატოიდის შემთხვევაში უწამლო რემისია, მაგრამ თუნდაც რაც უფრო ადრეა მკურნალობა დაწყებული, მით უფრო დიდია უწამლო რემისიის მიღების შანსი. ამიტომ აი ამდენ ფიქრში ნუ დაკარგავთ დროს. და თუ იცით რა, რევმატოიდული ართრიტი არ არის ის დაავადება, რომელსაც ჭირდება, ვთქვათ, არა ქვეყანაში, არამედ ქვეყნის გარეთ, ვთქვათ, რაღაცა აზრის მოძიება ან მხარდაჭერა, ვთქვათ, მე ვფიქრობ, რომ ეს აბსოლუტურად, ვთქვათ, აი იმაზე ნაკლებად და რიგ შემთხვევაში ეჭვი მაქვს, რომ შეიძლება უკეთესად მართულიც კი იყოს ჩვენ ქვეყანაში, ვიდრე ვთქვათ სხვა ქვეყანაში. მყავს 11 წლის პედიატრი გჭირდებათ, 11 წლის ბავშვი ვარ 30 წლის, მაწუხებს სახსრების ტკაცუნი, როგორც მუხლების, ისე ხელის, ხშირად მაქვს ტემპერატურა, ფარგლებში, რაც საერთოდ არ მაწუხებს, როცა სიცხე ნორმაშია, უფრო სუსტად ვგრძნობ თავს, რას მირჩევთ? აუცილებლად გირჩევთ ექიმთან ვიზიტს, იმიტომ რომ აი რასაც თქვენ ბრძანებთ ახლა ეს კლინიკა შეიძლება იყოს არაფერი, მაგრამ შეიძლება იყოს, ვთქვათ, რაღაცა პრერეკვიზიტი რაღაცის დაწყებისა, თუნდაც რევმატული დაავადების დაწყებისა. ვიზიტი ექიმთან, რომ დროულად მოხდეს, ვთქვათ, შეფასება მდგომარეობის და თუ გეტყვიან, რომ ეს არაფერს არ ნიშნავს, თქვენ ივარჯიშებთ, ასე შემდეგ და უბრალოდ აი ის, იცით, ხანდახან როცა პაციენტები დაახანებენ ხოლმე და თავიანთ სიმპტომებს ყურს დიდხანს უგდებენ, აი ეს ემოციურად უფრო ცუდად მოქმედებს და ბევრ ნეგატიურ, ვთქვათ, იძლევა, ვიდრე სხვა, ესა რა ქვია, ვიდრე ის, რომ დროულად ვიზიტი და გაიგოთ, რომ არაფერი არ გჭირთ. და კიდე იყო ჩაწერილი, რომელიც გადმომიგზავნეთ კითხვები, რომელიც მაქვს აქ. იმიტომ რომ წინაზე აი ესეთი მანამდე მოსული კითხვების პასუხი ვერ შევძელი. ეს არის ქალბატონი მეკითხებოდა, თუ შეიძლება მიპასუხოთ, მხოლოდ რევმატოიდული ფაქტორია მომატებული 7-ჯერ, C-რეაქტიული და C-რეაქტიული ცილა ნორმის ფარგლებში, თუ ქონიათ ასეთ შემთხვევა, მადლობა წინასწარ. კი ბატონო, ის რომ რევმატოიდული ფაქტორი მომატებულია 7-ჯერ, რა თქმა უნდა, ვთქვათ, რა თქმა უნდა მოვძებნოთ მიზეზი, რის გამოა რევმატოიდული ფაქტორი 7-ჯერ მომატებული. ის რო C-რეაქტიული ცილა ნორმაში არამც არ გამორიცხავს, ვთქვათ, სხვა თუნდაც რევმატულ, ვთქვათ, დაავადებას და აქ ალბათ საინტერესოა, რატო გაიკეთეთ რევმატოიდული ფაქტორი. ანუ
ალბათ ეჭვმაქ რომ იყო რაღაცა სახსროვანი სინდრომი, გაწუხებდათ სახსარი, ამიტომ მიმართეთ ექიმს და გაიკეთეთ, თქვათ, რევმატოიდული ფაქტორის ანალიზი. ნუ ამ შემთხვევაში მაღალი ალბათობით, თქვათ, შეიძლება ვიფიქროთ ართრიტის დებიუტზე. თუ არანაირი სახსროვანი სინდრომი არ გაქვთ, ნუ რევმატულ მიზეზებს, თქვათ, ახლა გავყვები, რა შეიძლება იყოს. თუ არანაირი სახსროვანი სინდრომი არ გაქვთ, ასევე დაინტერესდით, ხომ არ არის პირის სიმშრალე, ხომ არ არის, თქვათ, თვალებში ქვიშის შეგრძნება, თვალის სიმშრალე, იმიტომ რომ ერთ-ერთი რევმატული დაავადება, ასევე რომელიც რევმატოიდული ფაქტორის მომატებას იწვევს, არის, თქვათ, ვლინდება ამ სიმპტომებით და ასევე გაითვალისწინეთ ის, რომ არის არარევმატული ბევრი მიზეზი რევმატოიდული ფაქტორის მომატებისა. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში, თქვათ, და ეს არ არის რთული, თქვათ, გამოკვლევა, იმიტომ რომ ძალიან სტანდარტულია ის, თქვათ, გეგმა გამოკვლევისა, რომლითაც, თქვათ, თქვენ უნდა მოძებნოთ მომატების მიზეზი, ამიტომ გირჩევთ, რომ ამ საკითხს ჩაუღრმავდეთ და თუ გონივრულ ფარგლებში, თქვათ, ვერ იპოვით რევმატოიდული ფაქტორის მომატების მიზეზს, ამ შემთხვევაში ჩავთვალოთ, რომ თქვენ, თქვათ, მართალია შვიდჯერ მომატება ცოტა ბევრია, მაგრამ ნუ იმ 5%-ს მიეკუთვნებით ჯამთველი პოპულაციისა, ვისაც მაღალი რევმატოიდული ფაქტორი აქვს. კარგით, ბატონო. კიდევ აქ, იმიტომ რომ აქ რაღაც ვერ ვარკვევ ამ მეებს, რა ქვია, კი ბატონო. ოსტეოქონდროზი, ასე შემდეგ, მაგრამ აი აქ არის კიდევ კითხვა, სახსრების შებოჭილობას და ტკივილს რა იწვევს? მგონია რომ ვერ მოძრაობ თავისუფლად, ვარ 38 წლის, ცერეაქტიულზე და რევმატოიდულ ფაქტორზე ჩავაბარე ანალიზი, ასევე სისხლის საერთოს და პასუხები კარგია. კიდევ თქვენც გიპასუხებთ, რომ ის რომ სისხლის საერთო და ცერეაქტიული ცილა არის ნორმის ფარგლებში, არ გამორიცხავს რევმატული დაავადების არსებობას და აუცილებლად ჯობს ახლა დილის შებოჭილობა, დილის ტკივილი, ეს არის დამახასიათებელი ანთებითი რევმატული დაავადებებისთვის და ამიტომ ჯობს რომ რევმატოლოგს ერთხელ მიმართოთ და აი ამ კუთხით, თქვათ, კვლევები ჩაიტაროთ. ქალბატონი წერს 51 წლის, ბოლო 1 წელია, რაც ციკლი შემიწყდა, ამის შემდეგ მკვეთრად დამიწყო სახსრების პრობლემები, მაშინ სხვაგან ცხოვრობდიო, ვერ მივედი ექიმთანო, დავბრუნდი საქართველოსშიო, ვარო აჭარაშიო, ნესტის გამო უფრო მტკივა სახსრები, რამე შეიძლება რომ წავისვა, ან დავლიო ამისთვის, თქვენ ან მიღებაზე ჩაწერა, კი ბატონო. კი ბატონო, აი ესეთი ეს პერიოდი, პერიმენოპაუზა, პოსტმენოპაუზა არის, ვთქვათ, განსაკუთრებით ჩქარდება ამ დროს რტილის ცვეთა და ვთქვათ ქალბატონებში ხშირად ამ დროს იწყება ვთქვათ ართროზული პრობლემები, ანუ ცვეთითი პრობლემები და ნუ ვთქვათ ართროზთან დაკავშირებით ნუ რამდენჯერმე უკვე ვთქვათ გავიმეორე რომ ართროზი ეს არის ვთქვათ ნეგატიური რისკ ფაქტორების მოდიფიცირებით სამკურნალო დაავადება და ადგილობრივად ვთქვათ თუ ლაპარაკი არის ვთქვათ ეს მსხვილი სახსრების ტკივილზე შეიზილეთ, რაც შემიძლია აქედან გირჩიოთ, რომელიმე არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო, თქვათ, საწინააღმდეგო მედიკამენტი. ეს კითხვა ძალიან ალბათ მნიშვნელოვანია სხვებისთვისაც 67 წლის მამაკაცი იღებს პლაქონილს და დაცულია თუ არა კორონავირუსული ინფექციისგანო. არა ბატონო, არ არის პაციენტები მე შესავალში ვთქვი, რომ პაციენტები რომლებიც იღებენ პლაქონილს არ არიან დაცული, ვთქვათ კორონავირუსული ინფექციისგან, ლაპარაკი იმ დოზაზე განსაკუთრებით, რომელიც ვთქვათ რევმატულ პრაქტიკაში გამოიყენება, ამიტომ ზედმეტისი თამამი არ გვარგია ამ შემთხვევაში, არა შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მადლობა კითხვისთვის, პაციენტებმა ჩათვალეს, რომ რადგან იღებდნენ პლაქონილს, თქვათ ისინი გარანტირებულად უკვე იყვნენ დაცული, თქვათ COVID-19-ისგან, ესე ნამდვილად არ არის, ამიტომ მეტი სიფრთხილე გვმართებს ყველას ერთად. აქ არის
არის თუ არა რეუმატოიდული ართრიტით დაავადებული ადამიანი დიდი რისკის ქვეშ კორონავირუსის დროს. ზოგადად ესეთი ქრონიკული ავტოიმუნური დაავადებები, რა თქმა უნდა, ზრდიან რისკს დამოუკიდებლად გარდა მკურნალობისა, ზრდიან რისკს და ასევე რისკი იზრდება იმ მკურნალობის გამო, რომელსაც როგორც წესი ასეთი პაციენტები იღებენ. ამიტომ აუცილებლად ძალიან მინდა ვთხოვო ყველა პაციენტს, ყველა რეუმატულ პაციენტს, თქვათ აუტოიმუნური რეუმატული დაავადების მქონე პაციენტს, რომ იყოს ფრთხილად და ზედმიწევნით დაიცვას ის წესები, თქვათ ის რეკომენდაციები, რომლებიც ყველამ უკვე ვიცით ზეპირად. 44 წლის ქალბატონი აინტერესებს, თქვათ, რა ზომებს მიმართოს, დედას აქვს ოსტეოპოროზი მწვავედო და მეც მაქვს შიშიო, რომ არ დამემართოს, რას მირჩევთო. რას მირჩევთო. ნუ, პირველი, თქვათ, ალბათ თქვათ აი ამ შიში ცხოვრებას არ გირჩევთ და გირჩევთ რომ ექიმს მიმართოთ. ზოგადად ოსტეოპოროზის არ მინდა რომ ვინმე შეშინოდეს. ნუ გეშინიათ ოსტეოპოროზი ერთ-ერთი ის დაავადებაა, რომლის მკურნალობა სხვა შორის რევმატოლოგებს ძალიან გვიყვარს, იმიტომ რომ კარგად ემორჩილება მკურნალობას. და ნუ რაც შეეხება თქვათ თქვენთან დაკავშირებით შეიძლება თქვათ თუ არ გაქვთ სხვა რაიმე დაავადება თუ არ იღებთ მუდმივად რაიმე წამალს შეიძლება რომ გაკეთდეს ოსტეოდენსტომეტრია და თქვათ ზუსტად გაიგოთ რამდენია თქვენი ძვლის მინერალური სიმკვრივე და ამის შემდეგ უკვე დაგეგმოთ რა ჯობია გააკეთოთ და რა არა. ზოგადად აი ესეთი უნივერსალური რეცეპტი არის ჯანსაღი ცხოვრების წესი. ჯანსაღი ცხოვრების წესი თქვათ ზომიერად მზე, ზომიერად თქვათ კალციუმი თქვენ საკვებში, ზომიერად ცილა თქვენ საკვებში. აი ეს არის ერთადერთი პრევენცია და მავნე-ჩვევები. მავნე-ჩვევებისგან როგორც ერთ თამბაქოს მოხმარება ალბათ მოგვიწევს რომ უარი თქვათ და ნაკლებად შეგვეშინდება. აქ იყო კითხვა, ბარემ კონტექსტი იგივე არის და მოვძებნი, ქალბატონი კითხულობდა T-ინდექსი მაქვსო პოულოფ ახლა კითხულობდა ქალბატონი რომ მე მაქვს ოსტეოპოროზიო -2 და არ ვიცი რაღაც ეწერა და ვთქვათ რას მირჩევთ რითი ვიმკურნალოთ. პირველი გირჩევთ ერთ რამეს რაც და მადლობა შეკითხვისთვის გირჩევთ ერთ რამეს, ნუ მკურნალებთ ციფრებს. ოსტეოპოროზი არ არის ციფრებს მკურნალობა არ ჭირდებათ. ანუ ექიმები მკურნალობთ ოსტეოპოროზის შემთხვევაში მკურნალობის ამოცანა არის მოტეხილობის რისკის შემცირება. და მე გირჩევთ რომ დათვალოთ თქვენი მოტეხილობის რისკი. ასეთი ძალიან კარგი ინსტრუმენტი არსებობს, ფრაქსი, რომელიც განსაზღვრავს შემდგომი 10 წლის განმავლობაში თქვენი მოტეხილობის რისკს. და თუ ეს მოტეხილობა თქვენ თქვათ პოპულაციის, თქვათ ჯანსაღი პოპულაციის მოტეხილობის რისკს არ აღემატება, ამ შემთხვევაში თქვენ განსაკუთრებული თქვათ მკურნალობა არამც და არამც თქვათ კალცი D3, თქვათ თუ D-ვიტამინის დეფიციტია, შეივსეთ D-ვიტამინის დეფიციტი, უარი თქვით მავნე-ჩვევებზე, ზომიერი ფიზიკური დატვირთვა, ჯანსაღი ცხოვრების წესი, აი ეს არის თქვენი თქვათ მკურნალობა. აი მნიშვნელოვანი მომენტია ის, რომ ნუ T-ინდექს როცა დაინახავთ სიტყვაზე -2 და 7 არ არის საჭირო თქვათ მაშინვე, ნუ თუნდაც ბისფოსფონატის დაწყება. რატო ლოგიკა არის შემდგომში, თქვათ ოსტეოპოროზის დროს ჩვენ ვერ მივიღებთ ძვლის მინერალური სიმკვრივის მუდმივ გაუმჯობესებას და თუ ძვლის მინერალური სიმკვრივე მუდმივად არ უმჯობესდება, შესაბამისად მკურნალობის შეწყვეტას მოყვება გაუარესება. ამიტომ, როდესაც აკეთებთ ინიცირებას მკურნალობისა, ყოველთვის იფიქრეთ იმაზე, როდემდე აპირებთ მკურნალობას. ანუ თუ ამ ადამიანის მოტეხილობის რისკი იმდენად მაღალია, რომ მას თქვათ აუცილებლად ჭირდება თავიდან არიდება დაიწყეთ მკურნალობა, გორი აზრი არ არის, კი ბატონო, უნდა იქნას დაწყებული მკურნალობა, თუნდაც მთელი ცხოვრება, თუნდაც მთელი სიცოცხლე. მაგრამ რო დაინახავთ სიტყვაზე T-ინდექსი -2 და 7, ან
ეს ცალკე აღებული დამოუკიდებლად თუ მას გვერდს არ უმაგრებს, ვთქვათ, გენეტიკური ანამნეზი, რომ თუ მას გვერდს არ უმაგრებს, ვთქვათ, რაღაცა თანხლები დაავადებები, თანხლები მედიკამენტები, არამც ესე ცალკე აღებულ ციფრს არ უმკურნალოთ. კიდევ ვიმეორებ, იმიტომ რომ ოსტეოპოროზის, ვთქვათ, მკურნალობის დაწყება ძირითადად გულისხმობს მუდმივ მკურნალობას და ამიტომ ამ შემთხვევაში უკვე ალბათ ის რისკი, რომელსაც გავწევთ შესაძლო გვერდითი მოვლენებით და ნებისმიერ წამალს არ არსებობს წამალი გვერდითი მოვლენების გარეშე, მინდა რომ ყველა პაციენტმა იცოდეს. ჩვენ ექიმები რას ვაკეთებთ? მთელი ჩვენი, ვთქვათ, ეს მუშაობა ძირწილად ეს არის რისკის სარგებელი შეფასება და დაბალანსება თქვენ საკეთილდღეოდ, რომ გადაწყვეტილება ისე უნდა მივიღოთ, რომ გარგოთ და არაფერი დაგიზიანოთ. შესაბამისად, იმ შემთხვევაში, როდესაც თქვენ არ აყავთ მოტეხილობის რისკი მაღალი პოპულაციასთან შედარებით, მკურნალობის დაწყება ჯობია დააკვირდეთ, თუ თქვათ ვერ ვიღებთ გადაწყვეტილებას და რაღაცა ისეთი ზღვრული ამბავია, დააკვირდით, გაიმეორეთ 1 წლის მერე დენსიტომეტრია, მანამდე კალციუმი და D ვიტამინი და თუ ესეთი გამოხატული უარყოფითი დინამიკაა, კი ბატონო, შეიძლება მკურნალობის ინიცირება. ასევე მოგესალმებით, მაწუხებს კოჭის ტკივილი, C-რეაქტიული მომატებულია ორჯერ, ანტისტრეპტოლიზინი მომატებულია, რევმატოიდული ფაქტორი არა, რა შეიძლება გავაკეთო, რა მედიკამენტი მივიღო და რა შევიზილო? კოჭწვის სახსარი, ზოგადად ქვემოკიდურების სახსარი, მე ისევე რევმატოლოგი ვარ, ანთების ექიმი, პირველი ჩემს, ვთქვათ, ტვინში მოდის, ვთქვათ, აზრი, რომ პერიფერიული სპონდილოართრიტი, რომელიმე პერიფერიული სპონდილოართრიტი არ გამოგვეპაროს, ვთქვათ, როგორიც არის რეაქტიული ართრიტი და ასე შემდეგ. რაც შეეხება იმას, რომ ვთქვათ, ხო, ძალიან და ასევე ვთქვათ, ანტისტრეპტოლიზინთან ასოცირება ის, რომ ანტისტრეპტოლიზინი მომატებულია, ვთქვათ, აპრიორი ნიშნავდეს იმას, რომ თქვენი ართრიტი აუცილებლად ამასთან არის კავშირში, არამც და არამც ვფიქრობ, ჯობს, რომ თქვენს ერთხელ ექიმთან მიბრძანდეთ და მანამდე თქვენს, ვთქვათ, ესე დისტანციურად ადგილობრივად შესაძლებელი ანთების საწინააღმდეგო საშუალებები. საბოლოოდ შეიძლება ისეც აღმოჩნდეს, რომ ვთქვათ, მაგალითად გქონდეთ ბრტყელი ტერფი და ეს იყოს აბსოლუტურად მექანიკურად განვითარებული სინოვიტი, ვთქვათ, შეირჩიოთ სწორი ფეხსაცმელი და თქვენი პრობლემები ბოლომდე მოგვარდეს. ამიტომ რო არ აირიოთ ამ ყველაფერში, ზოგადად სახსროვანი სინდრომის ინტერპრეტაცია არ არის მთლად ისეთი მარტივი და რო არ აირიოთ, ჯობია რომ ერთხელ ექიმთან მიხვიდეთ. ეხლა აქედან თუ აქედან. კარგით, ბატონო. ბატონი კითხულობს, გამარჯობა, ბოლო რამდენიმე თვეა მაწუხებს მარჯვენა მკლავის და მუხლის ტკივილიო, ულტრაბგერითი კვლევის დასკვნა ასეთია, მარჯვენა მხრის ახსის ულტრაბგერითი კვლევისა სინოვიტი არ დაფიქსირდა, ზედა კუნთის მყესის სისქეში მომატებული სტრუქტურაში ისახება მომატებული ეკოსიმკვრივის ჰომოგენური შენების ჩანართიო, ვიწრო ანოქოგენური არშით, ორივე კუნთის დიდი თავის მყესი გასქელებული არ არისო, ეკოგენობა საშუალო, ლავიწაკრემის და კორაკოაკრემის იოგები ხილული პათოლოგიის გარეშე. რაიონში ვარ და რევმატოლოგი აქ არ არის და სანამ ჩამოვალო, რა შეიძლება გავაკეთო? ქალბატონი 53 წლის ბრძანდება. აღწერთ, ვთქვათ, ქედზედა კუნთის მყესის პრობლემას, ზოგადად ქედზედას ტენდინოპათია არის უკიდურესად ხშირი, ძალიან ხშირია, ქედზედას ანატომიურად არ გაუმართლა, ის ორ ძვალს შორის არის მოქცეული და ხელის მოძრაობასთან ერთად, ვთქვათ, ეს მოიწეწკება ხოლმე და ამიტომ მარტივად ძალიან ზიანდება. რაც შეიძლება ახლა გირჩიოთ, ესე მარტივად, მანამ სანამ შედარებით ძლიერი ტკივილი გაქვთ, დატვირთვა შეზღუდეთ, სიმძიმეები, ვთქვათ, არ ჩამოიკიდოთ, ვთქვათ, ეცადეთ, რომ მკვეთრი მოძრაობები არ აკეთოთ და ადგილობრივად ანთების საწინააღმდეგო, ვთქვათ, მალამოები შეიძლება რომ შეიზილოთ.
ჩემ მშობლებსო, ორივე საწუხებს სახსრების პრობლემებიო. მე ვარ ახლა 53 წლის, მუდმივად არ მაწუხებსო, მაგრამ პერიოდულად გრძნობ, რომ სეზონის ცვლილებასთან ერთად მუხლის სახსრებშიო მეწყება დისკომფორტი. ვარჯიშობ და წონასაც ვაკონტროლებო. სხვა რამე, მაგალითად ვიტამინები ან მინერალები ან ასე შემდეგ, განაგრძეთ როგორც იქცევით, ძალიან მომწონს, კარგად იქცევით. ანუ ივარჯიშეთ, წონა აკონტროლეთ. და დისკომფორტი ერთხელ თქვა შეიძლება თქვენი მუხლების მდგომარეობა უბრალოდ შეაფასოთ და ზუსტად თქვა აი როგორი ცვლილებებია და ამ თქვა რაიმე თქვა დამატებითი რეკომენდაცია მხოლოდ ამის შემდეგ მომწონს როგორც იქცევით. მუხლის ტრავმის შემდეგ 2 თვეში დამეწყო ყველა სახსრის ტკივილი და ტკაცუნი 37 წლის ვარო რევმატიზმზე გამოვიკვლიე და არ მაქვს ვერ გავიგერა და მემართა და მეხმარეთ რაში ტკაცუნი იმდენად არ ხვდება ხა ჩემ კურსს იმიტომ რომ ზოგადად ტკაცუნი მაინდა-მაინც თან ისე ბევრი სახსრის ერთად არ არის საშიში სიმპტომი და არ საჭიროებს განსაკუთრებულ თქვათ მიზეზის გამოძიებას თუმცა ტკივილი მომხვდა ბევრი სახსრის ტკივილი და მომხვდა კურსში სავარაუდოდ ეს თქვენი მუხლის ტრავმა მასთან არ არის დაკავშირებული, ამიტომ აუცილებლად ჭირდება ასეთ სახსროვანი სინდრომის ინტერპრეტაცია. კიდევ ვიმეორებ, შეიძლება არაფერს არ ნიშნავდეს და უბრალოდ ექიმმა გირჩიოთ, რომ ივარჯიშოთ, ჯანსაღი ცხოვრების წესი და ასე შემდეგ. მაგრამ ნუ დაახანებთ, ნუ დაელოდებით და ვთქვათ, დროულად გაიგეთ, ვთქვათ, რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი. გამარჯობა ქალბატონო ანაო. ბეხტერევის დაავადებას თუ აქვს დაბალი სიცხის სიმპტომებიო, უკვე 2 წელი აქვს, თხოვთ, მიპასუხოთო. ბეხტერევის დაავადება ანთებითი დაავადება, შესაბამისად რატომაც არა, შეიძლება რომ იყოს დაბალი სიცხეები, ოღონდ აქაც მოდი ძალიან ფრთხილად ვიყოთ ინტერპრეტაციისას, იმიტომ რომ ის რომ არსებობს ერთი დაავადება პაციენტს არ იცავს მეორე დაავადებისაგან. ძალიან შორს რომ წავიდეთ, თქვა თუ თქვენი ბეხტერევის დაავადება არის ბოლომდე მართული, თუ თქვენ თქვათ არ გაქვთ მისთვის დამახასიათებელი სიმპტომები, როგორც არის ტკივილი და ასე შემდეგ, თუ თქვათ არის ზღუდ ასევე რადიოლოგიურადაც, იმიტომ რომ აი ესეთ სიტუაციებში შეიძლება რადიოლოგიური შეფასება თქვათ ძალიან იყოს, გულისხმობ მაგნიტურ რეზონანსულ ტომოგრაფიას, რომელიც ანთებაზე კარგ წარმოდგენას იძლევა და არა სხვა რამეს. და თუ თქვათ ვნახულობთ, რომ არ არის დაავადება აქტიური, თუ კლინიკურად თქვათ ასევე ვთქვათ ცერეაქტიული ცილის სხვა მიზეზიც არ იქცევს ყურადღებას ალტერნატიული მაშინ უნდა მოძებნოთ მიზეზი მოგესალმებით წლები ადილას როცა საწოლიდან მდგები მაწუხებს ძალიან ბეჭები ზედა ნაწილი დღის განმავლობაში მხრის და ბეჭის კუნთები მაწუხებს როგორ მოვიქცევ ვის მივმართო ან რა კვლევა ჩავიტარო ну ის რომ ხა მხრის სარტყლის კუნთებს მხრის და ბეჭის კუნთებზე რა თქმა უნდა მე ანთებით დაავადებაზე ვიწყებ ფიქრს მაგრამ ის მაიმედებს რომ თქვენ წლებია ეს ტკივილი გაქვთ თუ ტკივილს არ შეუცვლია ვთქვათ ბუნება თუ ტკივილს ხასიათი არ შეუცვლია და წლებია ერთი და იგივე ტკივილი გაქვთ ну მეტი ალბათობით ეს არის ცვეთითი დაავადების ვთქვათ გამოვლინება და აი ამ კუთხით ერთხელ თქვენს ექიმს რამე უნდა მიმართოთ მანამდე თქვენ შეიძლება გირჩიოთ, რა თქმა უნდა, თუ არ ხართ ალერგიულები, ადგილობრივად შეიძინოთ ანთების საწინააღმდეგო, თქვათ მედიკამენტები. დროში როგორ ვარ? ესე იგი, გამარჯობაო, 18 აპრილს წავიქეციო, ვიტკინე მარჯვენ კოთის მიმდებარე არე და მაჯა, ვერ გავედი პოლიკლინიკაში, ფეხი თითქმის მომჩა, ხელის ტკივილი არ მაქვს, მაგრამ მკოს ვერ ვიღებ, მაჯას ვერ ვატრიალებ. მტკივა, რას მირჩევთ? ადგილობრივად გირჩევთ ანთების საწინააღმდეგო გელების საშუალება წასმას, ძალიან ზეპირად ესე რო არ გამომივიდეს, ძალიან მარტივი მანევრია, ამიტომ ასე გაჩვენებთ, შეიძლება რომ ცერი მუჩი მოიქციეთ და დახარეთ ნეკისკენ და თუ იგრძენით აი ამ მიდამოში ტკივილის, არავარაუდოდ აი ცერის ამწევი კუნთის მყესის პრობლემა გაქვთ და შეიძლება რომ თქვათ ან ნახვევით ან დაიფიქსირეთ, დრო დაჭირდება, ადგილობრივად თქვათ გელები შეიზილეთ, ну თუ არ გიშველათ, მერე ექიმის დახმარება აუცილებლად დაგჭირდებათ.
ძალიან გადავაჭარბე მე მგონი. ბოდიში. მოკეთ შეიძლება რომ ესეთი რეზუმესავით, ну, შესავალი ესეთი რაღაც ის ფონდა რა ქვია, ცოტა წყვეტილი გამოვიდა, ამიტომ ვთქვათ, აი ესეთი ძირითადი მესიჯები მინდა პაციენტებს დაუტოვო. პირველი, ну, გეშინიათ პლაქვენილის რევმატულ პაციენტებს, ყველა იმ ნეგატიური ინფორმაციის ფონზე, რაც მოისმინეთ, პლაქვენილი 50 წელზე მეტი არის ბაზარზე. ამხელა ისტორია პოსტმარკეტინგული, მე მგონი, ვთქვათ, ესა რა ქვია, ძალიან იშვიათად რომ წამალს გქონდეს, არ ველოდებით სიურპრიზების და ყველაფრისთვის ვართ რევმატოლოგები აბსოლუტურად მზად, იქნება გვერდითი მოვლენა, იმ გვერდითი მოვლენის ვთქვათ მართვისთვისაც ვართ მზად, იმიტომ რომ რისკი, როცა პლაქვენილი ინიშნება, ეს არის როგორც წესი სისტემური მდგომარეობა და რისკი სარგებელი ცალსახად რისკის სარგებლისკენ არის სპინა გადახრილი, ამიტომ არ შეწყვიტოთ მკურნალობა მხოლოდ იმიტომ, რომ ეს ყველაფერი გაიგეთ ამ პერიოდში. ასევე ხო, პლაქვენილზე მყოფი პაციენტები ვთქვათ, ჩათვლით რო ხართ და დაცული COVID-19-ისგან, თქვენ სხვა დოზაზე ხართ, აბსოლუტურად სხვა დოზაზე ხართ. წამლის არ არის ის დოზა, ის კონცენტრაცია თქვენ სისხლში, ვთქვათ, რაც შეიძლება ვთქვათ, ჭირდებოდეს COVID-19-ს და არამც თქვენ რისკი გაქვთ დაახლოებით იგივე რაც სხვას და ძალიან კარგია ოღონდ ერთი ამბავი, რომ მაინდა-მაინც გაზრდილი არ გაქვთ, ვთქვათ, სხვა მედიკამენტებთან შედარებით. ის რომ დანარჩენი ვთქვათ პაციენტები, რომლებიც არიან, ყველაზე ხშირად გამოყენებადი მედიკამენტები, ვთქვათ, მეტოტრექსატი, ლეფრუნომიდი, ვთქვათ, აზათიოპრინი, ბიოლოგიური თერაპია და ასე შემდეგ, თქვენ რისკი გაქვთ გაზრდილი, ამიტომ ძალიან დიდი, ვთქვათ, სიფრთხილე თქვენი მხრიდან და ზედმიწევნით დაცვა, ვთქვათ, ყველა იმ რეკომენდაციისა, რომელიც მოგეცით. ასევე მე მგონი ეს იყო ყველაფერი ვთქვათ რაც მინდოდა რომ თქვენთვის მეთქვა და ხო ესეც არ დამავიწყდეს მკურნალობის ინიცირება როცა ხდება ეს კითხვებიც არის ამას უკვე ვთქვათ კოლეგების მხრიდან არის ხოლმე ეს კითხვები და ბარემ ვისარგებლებ კიდე ერთი წუთით როგორ არის იცით თუ ვთქვათ იგივე მეც როცა არ ვარ პანდემიის პერიოდში ვთქვათ და ეროზიული ართრიტი რა თქმა უნდა ვფიქრობ მაგალითად მეტოტრექსატზე და ნაკლებად ვიფიქრებდი ეროზიული ართრიტის შემთხვევაში ვთქვათ პლაქვენილზე. თუმცა ვთქვათ თუ სადმე ვთქვათ ხედავთ პლაქვენილის სულფასალაზინის ნიშას თუ ფიქრობთ რომ ვთქვათ შემდეგი რამდენიმე თვე მაინც პლაქვენილის და სულფასალაზინის ფონზე ვთქვათ თქვენ შეძლებთ მდგომარეობის დაჭერას შორეულ ვთქვათ გათვლებს გააკეთებთ აი რამდენიმე თვეზეა ლაპარაკი დაიწყეთ ვთქვათ უპირატესად პლაქვენილი ან სულფასალაზინი. სხვა შემთხვევაში თუ ფიქრობთ რომ ეს მკურნალობა იქნება წამგებიანი და პაციენტის მდგომარეობა გაუარესდება, რა თქმა უნდა ვთქვათ იმოქმედეთ ისე როგორც ვთქვათ უნდა იმოქმედოთ, უბრალოდ რისკები აუხსენით პაციენტს. ეს იყო სულ რაც მე მგონი მინდოდა მეთქვა, შეიძლება ბევრი რამე დამავიწყდა, როგორც წესი უფრო მეტის თქმა მინდა ხოლმე და მავიწყდება. და იმედი მაქვს რომ დღევანდელი ლაივით ძალიან ცოტა მაინც დაგეხმარეთ ვთქვათ ზოგიერთი სამედიცინო გადაწყვეტილების მიღებაში. ძალიან დიდი მადლობა დროის დათმობისთვის და გემშვიდობებით.